Сакартвело ციფრებში, ყველაზე მრავალრიცხოვანი და მცირერიცხოვანი რეგიონები. Აღმსარებლობა, განათლება და ოჯახური მდგომარეობა. Მონაცემები, რომლებსაც სტატისტიკის ეროვნული სამსახური უკვე 100 წელია ითვლის. Დღემდე უცნობი დოკუმენტური მასალა და ისტორიები თურქეთელ ქართველთა ცხოვრებიდან. Этникури идентобис кадерченис гза. Мецнерис, этнографиса да поэтис. Хайрих Айриоглус, игиве Вахтанг Малагмадзис шесахеб гамоцемул ахал циклши. Ძველი წელთაღრიცხვით მეხუთე საუკუნის უნიკალური ნაგებობა, რომელიც გრაკლიანის გორაზე ჩატარებული არქეოლოგიური ექსპედიციის დროს აღმოაჩინეს, რა დასკვნებს აკეთებენ მეცნიერები აღმოჩენილ არტეფაქტებზე დაყრდნობით. Самхедро журналисты из Гафтата, без миссии давали без беда, чем Мицурус Сашка Йоселианская. Статистики серовнули сам сахуры до арсабида на сицлис юбиле сагнишнавс, сакстатис мер организебули кулевебис раудинобат, лизган малобаши дахлоб до урасормот сахцас хлоб. Ируэли монацем, бигатес храс храмецелс гамуквэгн. Айм са интересо монацем, бста ципрепс, ам темастан так авширебит Марика Бакурадзе Моухара, древандели тристуис. Тавида, мас утмоб тахла этерс, Марика, моге салмебит, беда перетерши. Моге салмеби, ека сакартулот ципрепс, я се даваркует чуэнс древандел мимохилуас, ромэль тэлам астилен историяс. Обширдеба, мартла ძალიან საინტერესოა სად ვიყავით 1919 წელს და სად ვართ ახლა 2019 წელს. Საინტერესო არის ის, რომ თუ ციფრებს შორის მართლა ძალიან დიდი და რადიკალური განსხვავებებია, შინაარსობრივად ძალიან ბევრი რამე ემთხვევა ერთმანეთს. Ახლა ზუსტად უფრო მარტივად განგიმარტავთ თუ რას გულისხმობთ ამ დამთხოვებსა და სხვაობებში და მოდი ვნახოთ პირველი მაჩვენებელი, რა თქმა უნდა ყველას გვაინტერესებს თუ რამდენი ადამიანი ცხოვრობდა საქართველოში 100 წლის წინ და რამდენი ადამიანი ცხოვრობს დღეს. 1917-დან 19 წლამდე მიმდინარეობდა მოსახლეობის აღწერა და 19 წლისთვის ითქვა, რომ იმ დროს საქართველოს მოსახლეობა შეადგენს 456.310 ადამიანს. როგორც ხედავთ, 900.000-ზე კიდევ უფრო ნაკლები იყო მაშინ ქართველების და საქართველოში მცხოვრები ადამიანების რიცხვი და ახლა უკვე 2019 წლის მონაცემებით ვართ 3.723.500. აი ასეთი არის ძირითადი განსხვავება 100 წლის სხვაობით და 100 წლის მონაცემებით. Ახლა უკვე გადავიდეთ ზოგად მაჩვენებელზე, პროცენტულ მაჩვენებელზე, ასე ვთქვათ, იმ ციფრში, იმ რიცხვში უკაცრავად, რაც გახლდათ 456.000-ზე მეტი, 50-50-ზე იყო ქალთა და კაცთა ბალანსი. 50% 50-ზე. Სხვაობა ძალიან მცირეა რეალურად დღეისთვის, მაგრამ მაინც ლიდერობენ ქალები. დღეისთვის საქართველოში ცხოვრობს 52% 3/1 ქალი, ხოლო 47.7% კაცი. დაახლოებით 5% უფრო მეტია ქალების რაოდენობა მამაკაცებზე. Საინტერესო არის ერთი ფაქტი, რომ აი ეს რაოდენობა, რაც თავიდან გითხარით მოსახლეობისა, არის 1919 წლის მონაცემები, ეს უკვე ის დრო არის, როდესაც გაყოფილი არის მაჭახელას ხეობაზე საზღვარი და ნაწილი უკვე თურქეთს ეკუთვნის, მაგრამ იმ რაოდენობაში ართვინის მოსახლეობაც არის ჩართული. რატომ გადაწყდა მაშინ ასე, ეს არ ვიცი ზუსტად, მაგრამ შეგვიძლია ახლა ჩვენ ვნახოთ რეგიონების მიხედვით არსებული მონაცემები თუ სად უფრო მეტი ადამიანი ცხოვრობდა. პირველ რიგში უნდა ვთქვათ დედაქალაქი თბილისი. Тбилисис მოსახლეობა 1919 წლისთვის იყო 246.910 ადამიანი, რაც შეადგენდა იმდროინდელი სრული მოსახლეობის 55% 3/1. დღეისთვის თბილისში ცხოვრობს 1,108.717 ადამიანი. Საინტერესო არის ის, რომ კი რეალურად 1,000,000-ზე მეტი ცხოვრობს თბილისში, თუმცა პროცენტული მონაცემებით ჩანს, რომ თბილისში მობილიზებული და მცხოვრები ადამიანების რაოდენობა არის სრული მოსახლეობის 30%. ანუ გამოდის, რომ
რომ 100 წლის წინ რეალურად უფრო მეტი ადამიანი ცხოვრობდა პროცენტულად თბილისში ვიდრე დღეს. რაც შეეხება რეგიონებს, აქვე გეტყვით რეგიონების მოსახლეობას, რომ დღევანდელი მონაცემებით იმერეთში ცხოვრობს ყველაზე მეტი ადამიანი, ეს არის 900,000-ზე მეტი, ხოლო ყველაზე ცოტა რაჭა ლეჩხუმში. ახლა უნდა ვნახოთ ექსპორტის საკითხი. 100 წლის წინ ექსპორტის თემატიკაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოში და ყველაზე მეტად საქართველოდან 1913 წლისთვის მონაცემებით გაედინებოდა მარგანეცი. Შემდეგ ადგილზე იყო სიმინდის ექსპორტი, შემდეგ იყო მინერალური წყლები და ხის მასალა და შეშა. Რომ შევადაროთ ეს ყველაფერი დღევანდელ მონაცემებს, რეალურად მარგანეცთან დაკავშირებით შეიძლება რაღაც მსგავსებები ვიპოვოთ, იმიტომ რომ რეალურად საქართველოს მთავარი ექსპორტის ნაწილი მოდის სპილენძის მადნებზე 17%, ყველაზე მეტად არის კომპაქტური სწორედ ამ მონაცემებში და შემდეგ უკვე ჩანაცვლებული არის სიმინდის და მინერალური წყლების ნაცვლად. ჩვენ აქ ახალ სტატისტიკაში ვპოულობთ მსუბუქ ავტომობილებს, ფეროშენადნობებს, მედიკამენტებს სხვათა შორის და შემდეგ უკვე ღვინოს. აი რაც შეეხება ღვინის საკითხს, ღვინოზე ძალიან საინტერესო არის შედარება, რომ გავაკეთოთ. უბრალოდ ჩვენ ახლა შეგვიძლია შედარება გავაკეთოთ ორი კუთხით. ძველ დროში ამბობდნენ, რომ საქართველოდან 100 წლის წინ გაედინებოდა 309,228 ფუთი ღვინო. და აქ ჩამოწერილი არის მთელი სია, თუ რა პროდუქტები გაედინებოდა და ღვინოში სწორედ 309,000-ით ლიდერობდა ღვინის მარაგი, ასე ვთქვათ. უბრალოდ პროდუქტებს შორის ლიდერობდა ღვინის მარაგი. ახლა ფუთებით ნამდვილად ვერ დავითვლით ჩვენს მონაცემებს ღვინოში, მაგრამ დღეისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2019 წელს რეალურად ღვინის ექსპორტიდან საქართველოს შემოსავალი გახლავთ $187 მილიონი. ესეთი არის ზოგადი ციფრები. თუ დღევანდელობაზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ კიდევ რამდენიმე საინტერესო სტატისტიკა. ჩვენ ახლა მე ხარ რეჟისორს თხოვრო გვაჩვენოს, თუ რა რაოდენობრივ მოსახლეობაში ვართ. ასე ვთქვათ, მოსწავლეების რაოდენობა დღესდღეობით არის 584,000 მოსწავლე გვყავს დღეს 2019 წელს. შემდეგი სლაიდი ვნახოთ, ეს არის უკვე სტუდენტების რაოდენობა. 148,000 სტუდენტი გვყავს დღეისთვის საქართველოში და ტურისტების რაოდენობაც უნდა ვთქვათ, საფხულია მაინც ტურისტული სეზონი იწყება. რეალურად 4.2 მილიონი ტურისტი შემოდის საქართველოში წლევანდელი და ბოლო წლების მონაცემებით. საინტერესოა ისიც, შემიძლია დავამატოთ, რომ საქართველოში მოსახლეობის 86% გახლავთ ქართველი და რელიგიური აღმსარებლობით 83% საქართველოს მაცხოვრებლისა გახლავთ მართლმადიდებელი. ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ კიდევ ერთ საინტერესო მონაცემებზე. ეს უკვე 100 წლის წინანდელ სტატისტიკის დეპარტამენტს უკავშირდება, როდესაც 100 წლის წინ ჩამოყალიბდა ეს დეპარტამენტი, რომელსაც სხვა სახელი ქონდა, რეალურად 4 მიმართულებით დაიყო სამსახურები. იყო ნაწილი, რომლებიც საადგილმამულო, სასოფლო და სამეურნეო სტატისტიკას აღრიცხავდნენ, ასევე შრომის და ვაჭრობის და მრეწველობის სტატისტიკას აღრიცხავდნენ, აი ეს ადამიანები, ვინც ღვინოები ფუთებში დათვალა, იყო სატრანსპორტო და სასურსათო აღრიცხვა და იყო მცხოვრებთა და ქალაქებთა სტატისტიკა, რომელმაც მაშინ დაითვალა, რომ საქართველოს მოსახლეობა გახლავთ 456,000-ზე მეტი. საერთო ჯამში სტატისტიკის დეპარტამენტში 100 წლის წინ მუშაობდა 63 ადამიანი. სწორედ 63 ადამიანი ახერხებდა, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით აი ესეთი ციფრები მოეგროვებინა და ბოლოსთვის უკვე დაგიტოვებთ აი ესეთ სლაიდებს, თუ რანაირი მანქანებით მიმდინარეობდა აღრიცხვა ადამიანებისა. პირველი გახლდათ საანგარიშო დაფა, ბრჭყალებში ვიტყვე ჩოთკს, რომ ეძახიან და ნარდის და დომინოს სათამაშოდ გამოდგება დღემდე ეზოებში და შემდეგ უკვე სხვადასხვა ტიპის მოწყობილობები, რომლებიც რა თქმა უნდა გათანამედროვდა და 100 წლის თავზე უკვე აი ესეთ საიუბილეო სლაიდ შოუდ გამოიყურება, თუ როგორი იყო 100 წლის წინ ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა, მარიკა, ყოველთვის საინტერესოა ხოლმე ამ პარალელების გავლება დროში, როგორ ვითარდება ქვეყანა. სხვათაშორის, სულ სხვა წარმოდგენა მქონდა ამ სტატისტიკაზე და ეხლა სულიად გადაფასება მოხდა ჩემში, იმიტომ რომ ბევრად უფრო სხვანაირად მეგონა, ცოტავდები, თურმე გამრავლებულ ვარ და გაბევრებულ ვარ და 3,723,500 ადამიანია მოკლედ დღეს, ესე იგი. ხო, ნუ 100 წლის წინანდელ შედარებით შეიძლება 30 და 40 წლის წინ ბევრად მეტი ვიყავით, მაგრამ მოკლედ გასამრავლებლები ისე ვართ და ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. ახლა ალბათ რეკლამას უნდა დაუთმოთ და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით დაგველოდით. უბედი
Израиль добрым до пирда перетерши, что нам нацел шевиса обрет, ТСУС археологиури экспедиции Шедегебзе, дом из Парглепшиц, уникал нагебобас Миякули, эстромалит, зуэлит, алтарлицхот. Мехуте саукунит, тарик дебадет, куэнц армойдинет, ром, эсарис, первый шем товару цаам периодис, зеглим, тлиене дарис, шеморченили. Гракмиян из Горазе, ромалит, чегахсан, чида карт, чи гоэтиса, да сам тавис из территория земдебарем, равал пеньен, намосахларс, да сам руанс армойдин, сторитаям археологиури, кулебебиз Гатхрабис, Шедегат Миакулес, Гатхрабши ТСУ студентептан ертат, монацеле обда Оксфордис университетиса да Лондонис са университету колледжис 15 студенти агмочанис. Михадет Централур адгилас диди сакуртхевелия, сатавсоши гамартулия гумели ромолзец курумебистуис цецхлис кадасатани вазебидеус да икой арис самкурналом ценареебис теслебис дасапкуави моцхобилобацки. Да сторит ам темазе стумребтан ертат унда гавагзелот саубари могесалмебит университетис ректори батон Георги Шаровашидзе гахлав чени стумеда асеби батон Вахтанг Личели, Твилис Сахамцепо университет археологии и институты, Схем Цуханели, Далян Дидима Дубару, Игрет. Но не целевый спадом Вахтанг. Меда, Дарц Мунеблер, Цалиям Беус, Иго Эти Горис Монакоц, Сац Мидивер Тховеда, Марджо Нам Харес, Шепенили, Тайра Себик, Ибе, Видам Опреле, Дроше, Видам Унахал, Суфикреро, Раси, Ция, Раганца. Мара, Веха, Пайлам Гайго, Амишнало, Нагмочени, Сесахе, Моди, Джет, Твито, Нагмочени, Мишнало, Базерови, Сау, Брода, Мире, Укольгал, Шалок. Я могу сказать, Агмочени смешно, ба история там конкретно ли агмочени смешно, ба звонит за тагрес, вот нехте саукунис шенобис. Гахлат Исром Граклиан Горазе гамолинили ам периодис наштеби практикулат иго первые археологи ури дастури имисаром звонит за тагрес, вот первые это слеули шуаханепши, хатчи мосахле сазукадоеба экономикурат да культурлат датина уребулио. Манамде ам периодис арцерти циглиари, вот снабилда амитом. Понебривия, если таску не бегать, это да сакартвелос историс, а монаквецис шесахер. Ром титко се сари деградации с периоди, ром сазу гадоеби цилитади нацили кахизнулия картлис территории, дэн да се шесахер. Ану история гада сацайния? Реалура, тагмочен да ром, айм Граклиан Горазе, двелица тагрес, вось мехуте, меотхе саукунебис, шено бебиари, шеморченили, интенсиурат, ойла тэра сазэрас дгэс сатвисари шесавли, да рацм тавария, Амшено бебши, а вела периари тавис адгилзе шемонахули, да эсарик и даверти ганса кутребули фактори, а сует квад Граклиан тарда гавши любит. Аткан, да, а уцебатун да китхот, ай туга бут напикри, да, туга рарогур айхсне, ба исро, ай асети си дзуэлис дзегли, дзуэлиц алтагры, цкот мехуте саукунис, асе срулат, фрагмент улат кера, срулат ари шеморчени лес, риси дамса хуре ба, рогур пикрот, географи ули фактори бисту? Ак орма момент май тамаша, гадам цкот ирони. Первый гахтат Исрат Мухтавориата Сотхасицалистин. Так, может быть. Это из Молдунели Шемосева. Ризгамот Мусахлебам Вермуас. Рутая, Ола Перилат Кач. Да, ну, тут он газ решил бы. И тут вас маграм реалура, да, начин иратский кондат. Сасхоровел Сахлебшик не вода тут, Азребшик не вода, Ола Перилат Овесат Гильзе. Да, а мы сейчас дико купе бунебриви молене без гамо, радканет пердобзе якан лагебули, да интенсивура тирец хеба пенеби, эс гуля пери гадай пара. Да мы ори моменты гахлав тисром, ак агар ганахле була схоре, ба радкан Кристиано без шеморе без первели ве дре бидан шейле ба итхвасром, но сахле оба гаэт сала амад гилцта, ката сахта самтавис из территория зесац, шесанишнави хурот мазобрули наште бияри шеморченили. Ам митовебис мизези гахтат мартиви. Если кого умеет ощущать ваши сакут оданишну лебис наге бобеби, ану цар марту культ, чаму шорда халкида, миго христиану. Если кого мизези, мизару кола фери тавис адмизи. Давид Хлебас миеца, факт обриват, эс адгили. Давид Хлебас миеца. Сухата шо, стито, нес ори сопели, сам тависи да кое мочало, миг мули, рац али чуэн, ори сай меду торико, када гай були, када цеман да, хвела, оджахши, амушаве бен мицас тохниен, хвела рагацас полу, сахши, абаза, дзели, абанови, агмуачинес, рагаца уникалури мозаика, эс хвела перисит. Албат, шеса ставлия, киде, эс мидамо, имиторо, данц мунагулюри, киде, залем бе рагац икнело. Граклиан Горис, периметрши, аскат миси, урбанули гавлени сариял шест ахлобит, წარმოიდგინოთ რადიუსი 5-6 კილომეტრი, ჩვენ უკვე დადასტურებული გვაქვს ამავე პერიოდის არაერთი ძეგლი. Ამ შემთხვევაში, როგორც ჩანს, გრაკლიანი არის ცენტრალური ნამოსახლარი, ცენტრალური საკულტო ადგილი და მის გარშემო არის განლაგებული სატელიტური
ძეგლები. ხლა საზოგადოებისათვის განსაკუთრებით საინტერესო არის უკანასკნელი წლების აღმოჩენა, რაც დაკავშირებული არის უძველესი დამწერლობის ნიმუშებთან მოგერცენებად. Да мы какие-то вертхел, минда созугадоебас, увахсену, а мастанда кабши дебит. А ше увахсене пимас пирулишером, тариги, ромелицарис, тулица тарис, то есть миате саукуне, арис дадгенили, Европи сада Америки, схвата схва лаборатории вши, эртмани саган тамоуки деблат, как замнили не муше виса фудзвелзе, а ми то мест тариги, тулица тарис, то есть миате саукуне, рад. Там წერლობის ძეგლების აღსარის უიშვიათეს და ძალიან ძველი თარიღი, ეს დადასტურებულია და ურყევია, ასე თქვა. Მაგრამ კიდე უფრო დიდი ინტერესი ჩვენი მოსახლეობის არის ის თუ როგორ მიდის დეშიფრირების საქმე. Амджерат, да. Чем да убрундеби там там წერლობის ასე თქვა საკითხს ამ მნიშვნელოვან და უნიკალურ წარწერას, სხვა ასე თქვა მნიშვნელოვან ფაქტებთან ერთად, თუმცა საინტერესოა ის სტუდენტების ჩართულობა. Სტუდენტების თემა ახლა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ წამოვიკითხეთ, რომ ოქსფორდის და ლონდონის უნივერსიტეტების ცხოვრებიდან წამოვიდნენ და ჩაერთვნენ ჩვენ ამ გათხრებში. როგორ მოხდა მათი ინტეგრირება და როგორი დამოკიდებულება, როცა ესეთ ისტორიული აღმოჩენის მომსწრენი ხდებიან? Албат ბატონი ვახტანგი უფრო დეტალებში ილაპარაკებს ამაზე, თუ რა ჩართულობა აქვს ჩვენს უცხოელ პარტნიორებს, თუმცა ჩემი თვალით არის ნახე, ის შემიძლია ნამდვილად გითხრათ, რომ გათხრებში მონაწილეობა იყო ძალიან ინტენსიური, კარგი ფორმატი არის, ზოგადად რო შერეული ჯგუფები ყალიბდება, ეს არის ბაკალავრიატის დონის სტუდენტები არიან, ოქსფორდის უნივერსიტეტი ძირითადად, რამდენიმე სტუდენტი იყო University College London-დან, დაფინანსება როგორც მე ვიცი უოტერპების ფონდის გარდა გამოყო თავად UCL-მა და ეს არის ძალიან კარგი ფორმატი, მეორე წელიწადი არის, ხორციელდება ესეთ ამსგავსი პრაქტიკები მათთვის და არის მართლაც უნიკალური შანსი იმისთვის, რომ გათხრებში მიიღონ მონაწილეობა და მეორე ხელმძღვანელობა, მათმა ხელმძღვანელობა, რაც მითხა და გამანდო, არის ის, რომ ნამდვილად უნიკალური საშუალება არის ბრიტანელი სტუდენტებისთვის, იმიტომ რომ ბრიტანეთში ამ ეპოქის ნამარხები ნაკლებად არის და ამდენად მართლაც ლაბორატორია არის, ხელობა სწავლობენ და გარდა ამ ხელობისა აქვთ ძალიან კარგი შანსი იმისა, რომ თავის თანატოლებთან ერთად იყვნენ და გასაკვირველია იყვნენ იმ პროფესიონალებთან ერთად, რომელიც წარმოადგენს გუნდს, რომელიც გათხრებშია ჩართული ბატონი ვახტანგის ხელმძღვანელობით. ეს ექსპედიციები რამდენ ხანს ტარდებოდა საერთო ჯამში, ანუ ეს სამუშაოები? Საინტერესო. ეს უცხოელი სტუდენტები მუშაობდნენ ერთი თვის მანძილზე. ეს არის ასე ვთქვათ სტანდარტული დრო უცხოეთში მუშაობისა და თვის განკუთვნილი და თავისთავად როგორც ბატონმა გიორგი ბრძანა მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ გრაკლიანი გორა როგორც არქეოლოგიური ძეგლი აღიარებული იქნა იმ ადგილად, სადაც უცხოელმა სტუდენტებმა და ისეთი რანგის უნივერსიტეტის სტუდენტებმა როგორც ოქსფორდის უნივერსიტეტი გახლავთ, უნდა გაიარონ პრაქტიკა და აიმაღონ კვალიფიკაცია. ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ფაქტი მეშვეთო. ბატონო ვახტანგ, რომ დაუბრუნდეთ ასევე ამ ასე ვთქვათ აღმოჩენის მნიშვნელობას, თქვენ საუბრობდით ამ წარწერაზე, რომელიც უნიკალურია და თარიღდება ძველი წელთაღრიცხვით მე-10 საუკუნეზე ახო საუბარი და ასევე აი 11 განსხვავებული პერიოდის კულტურის ნაშთები. აი ეს როგორ აიხსნება, ანუ და რატომ თქვათ მაინც და მაინც როგორ მოხდა მოიყარა აი ამ კულტურებმა გრაკლიანის გორაზე თავი, ამასაც ალბათ რაღაც ახსნა აქვს, ხომ? დიახ, რა თქმა უნდა. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ აქ საუბარი არის ქრისტიანიდან მოყოლებული, ვიდრე ქრისტიანობის დასაწყისამდე, პირველ ნაბიჯებამდე ყველა პერიოდის ნაშთები არის შემორჩენილი, სხვადასხვა სახით აგბუნებრივია შემორჩენილი. ეს გამოწვეული უნდა იყოს იმ გეოგრაფიული მდებარეობითა და იმ ეკოლოგიური ნიშით, რაცაც არსებობდა. ჩვენს მიერ ჩატარებული გამოკვლევების შედეგად დადგენილია, რომ პალეოკლიმატი ამ დროს იყო განსხვავებული, ანუ იმ დროს იყო განსხვავებული, შედარებით რბილი იყო, მიწათმოქმედებისათვის ბევრად უფრო ხელსაყრელი. ეხლა აი წყლის რესურსების სიმცირე იგრძნობა ყველგან, მაგრამ მაშინ ორივე მდინარე, რომელიც გარსული სამგორას, ბევრად უფრო წყალუხვი იყო,
ну, вымрахаров, да, диди рауденобиш, да, у кого сагебия рогорин, да, попили, вот они, оно пишхарис. Это Лехура. Лехура. Лехура, да, тортла. Эхла, ориве, патаран динария, маграм. Машина, сенец, алухим динария, бейро, да. Три сапари, вот залиан интенсиури, эхла, арарис, эти три сапари, могут сене, батам, ворак, света. А мы там, а я, ганса, котребул, ма, экологию, манишам, узурнул, исром, мосахлеба, практику, лат, миллион, ислис, манзилзе, упромети, акедан, агарцасула. Да, мере могуяно период, чья и вкот пинджаус ханаш, да, антикор ханаш, ука гадам, скоти роли, там, ашма, мисан, дебареобам, стратегию умам, дебареобам, и мисгамором, а он савлет, и дан, да, савлет, сакен, мима вали к себе, циритадат, кайвли, да, а я монак, вече, да, а мы с гансаку требули, мишно, да, да, вачробиса, да, культурули, активобиса, то есть. Есть, это стриконьяни, царцана, хваркаши, трула, да, хварвицы, трацели. Чего робит холод, вараудишели багаму и тхоси митава базеро. Месарис сакулто данишну лебис ритуалу данишну лебис танцера. Радганис сакулт хевлис постами дзери. Нешнл географик BBC да ну хвела. Тушели бай тхос. Сам гуани телекомпания тавис дрозе гаму их маура. Я хочу хедовки дет сам кадреб сахва. Ай сарис сакулт хевели. Чудило эти кедли дан мотцо эти леда кад морнили сакурт хевели, а маграм тави себе постаменти я таварти, да? А ну эстарцера сабеднеро шеморченилия титкмиз даузиане была тих ориасуари стазиане були. Раче хеба дешифрировас ориц ампани специалисты муша обстрес. Ориве Италии дан исари Удинес университетис профессори Федерико Марио Фалеси. Ромелиц Тресахиере були специалисти, я издам целого бебиста, а себе меморе специалисти Адриано Росси, Ромидан, да, и синесе дуэтши стило бендром. Кави го трацели. Имшао нам рави го трацели. Батано Георгий, цехан цау без даса цеши бзанетро, салоникши метро веркакал, тимитро, уроздарт вазе амодис, ахаль дахаль экспоя отдабил. Эсе да ахо бичуэнтан. Титон мимар туле барам денат популару не. Цалин ртули профессия, скупрозули, дид псикур заобасунда, мой труд, что Джансагати года, мы ходим процесс. Дидия конкурсы, а факультет. Сагмот Магали, я рисмот хунда, археолог, традицию, а тесе, у Сагмота Луши Будан, Филис Сагмот, и помню, что я хочу, чтобы я был флагман, и у археологии, там, у Анидарги, у Телевиз Гамма Лубаши, Карги Сколарис, и какие-то отходы, у Сагмота, и смарт, тут, когда эти эпизоды, как ли они, когда закат, как видят, и шендек, и Сагмот, и интенсивный муша, оба, и мы с ней, и Сагмот, и Вахтанги, и там, и профессор Викерстен, хвалазе хангзли, мы говорим, сами снегу, турам, кетстеба, конференция, сакатулуши, сарите, тублюи, конференция, ромалистар, деба, ахалгазда, археологи, без конференции, метрат медицалита, деба, висвят, эстрадиция, арсегустан, соплюс, витрод, самвани, археологи, би, ахалгазда, би, чаму, диен, сакатулуши, цален, как и форматиры, вардзия, шихтеба, из хвалапери, конференция Тародин Динареупс в Ардзиеши, Камуквабуши, Тезис Матес, Радком, до Пец, Ховели Вемас. Амденет, мы витодируем соплю руказе, археологии соплю руказе, Сакатуру Тавис, Адгилус, Радком, да, и Калвепста, Каргия, Висру, Арсегус, эти интересы, Ахалгас Девис Хойден. Эс, мимо Туле Бехларис, Рецоде Булюпасо, оно, Сахам Цикус Хардж, Запинастеб, и Садгиле Бирумали Чуенгов, археологии, мимо Туле Бит. Пратся, мы охуте залетать я из спортмула мушаобс. Пратся гвадзлев сачвали бас, упро мети студенты ему визитут, а им имат. Крави ты сейчас отлегло бы ведь тугвадзлев сами сачвали бас, рома из Матхона, откуда тава к маку пиво там. Хвала перьяли, так как шире були, вахцы на гранты без программа, рамудин мы понти ромали с мушаобс, кацили бит мети сачвали бас, археология зогадат, это ли камур чехли не мертвули ба, рома за закачне тави сачвали бапи, да, интенсивно мушаобс, бертан, ну, музеум там, в Сахаре, в садокторе программа Давид Рет, у Амрави там хтеба, мимо Тулеби, так Аргия Висхром, Ахалгаздеби, Ариен Чарт Тулеби, это сами факты. Это сами факты. Это сами факты. Это сами факты. Момовали меценеры, это сами момовали чуэни куэхани. Ахалгаздеби, это интересы чин. Я сам интересован, момовали Рогория, Граклиенис Гори, садат Рогор Цвитси, ту арцтеби, и сам грзал деба, хо, сам шауэ, и риси молодини, как Рогор Пикроп, кидевше и дзлеба, и посрагац гагрзал деба, да, Миякулиот кидев, рагац уникал, уж сам территория за. Это снова археологи, Гордон Чайлди, Ромелисас, Ямбабдарон.
археология არის მეცნიერება დიდი молодინებისა და დიდი იმედგაცრუებების სახე. Грам, ну, мне имеди макром, краклиани гора, როგორც феноменалური ძეგლი, არ გაგვიცურებს იმედებს და სულ მალე ისე გვექნება საინტერესო აღმოჩენები. Ресурсец მინდა, უკაცრავად, ресурсец მინდა კითხოთ, რამდენი ზათარი უნივერსიტეტი, რომ ესეთ პროფესიონალებს ხელი შეუწყოთ ამ პროცესში, ტექნიკური მატერიალური ბაზით, ტრანსპორტირებით და ყველა. Университет из карты чатули ровнули с агентом сакмеши, там бევრი акторы არის, რომელიც მონაწილეობს მსგავს საქმიანობაში და კარგია, რომ არსებობს საშუალება, არის რუსთაველის ფონდი, რომელიც დაინტერესდება იმედი არის აი ესეთი მიმართულებებით. Ახ საუბარი აზე არის, ეს არის პრაქტიკაზე დაფუძნებული სწავლება, რომელიც გარეშე ძალიან რთული არის, რა თქმა უნდა. Ძალიან რთული არის სპეციალისტის გაზრდა. Ამდენად ვიმედოვნებ, რომ გამიტარდება ეს მიმართულება და რესურსის გამოინახება ქვეყანაში. Თუმცა კიდევ ვიტყვი, რომ ვერ ვიტყვით, რომ რესურსი არ არსებობს. Ამ რა თქმა უნდა არის, მეტი უკეთესი იქნებოდა, უფრო მაღალი მოლოდინები იქნებოდა ყველას და დავეთანხმები ბატონ ვახტანგს, იმაში მოლოდინი კი არის ძალიან მაღალი და იმედგავსწრობას ახლავს ხოლმე. Თუმცა კრაკლენის შემთხვევაში ნამდვილად შეგვიძლია თქვა, რომ შედგა ეს მოლოდინი გამართა და ნამდვილად გამართა ამ ადგილმოთ და ძალიან საინტერესო რეზულტატები არის. ნაქალაქევში ჩავწერეთ პატარა ინტერვიუ და იქ სამეგრელოში და კაცი თოხნიდა და ფაროსანამ შემაწუხაო, თოხნის დროს რამეს როარ პოულობდა ოქროს медаლებს შეერი მოხდა. Ამ ადამიანები რომელიც თოხნის დროს პოულობდა. ის როცა ეს დიდი მოლოდინები გამართლებული იყოს და ნაკლები მედგაცრუებებს გისურვებ. დიდი მადლობა. რეკლამას უნდა დაუთმოთ. დრო და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ალბათ, ხო? კი ბატონო. რეკლამა. Хайри Хайриоглу, გახლავთ ადამიანი ბატონი ვახტანგ მალაკმაძე, რომლის შესახებ გამოცემულ წიგნზეც და რომლის მნიშვნელობაზეც უნდა ვისაუბროთ ჩვენ დღევანდელ გადაცემაში. ეს იყო ადამიანი, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტარა თურქეთში მცხოვრები ქართველების საქართველოსთან ხელახლა დაკავშირებაში და მან ფაქტობრივად რაღაცა მისია შეასრულა, რომ ხელახლა ესწავლოთ ქართული ენა, ქართული დამწერლობა და მისი ინტერესი წდებოდა არა მარტო ისტორიას და ლიტერატურას, სახელოვნებო მიმართულებით ესებსაც კი თარგმნიდა ალექსანდრე ჩხაიძის ხიდის კი თარგმნა, რომელიც სტრაბზონის პროფესიულ თეატრში დაიდგა და წლების განმავლობაში იყო რეპერტუარში. მოკლედ ეს ადამიანი ყველაფერს აკეთებდა, რომ ქართული სიტყვა, ქართული დამწერლობა ძალიან კაფიოდ განესაზღვრა თურქეთში მცხოვრები ქართველებისათვის. ჩვენ სტუმრებთან ერთად ქალბატონ როზეტა გუჯეჯიანთან, ქართველი ისტორიკოსი, ეთნოლოგი, ისტორიის მეცნიერებათა კანდიდატი და ბატონი მიხეილ ხოსიტაშვილი, ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილესთან ერთად ვაგზელებთ საუბარს. ისინი ამ წიგნის ავტორები არიან, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით გადაცემაში და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულებაა თითოეული ჩვენთაგან ის, რომ ვისაუბროთ ესეთ ადამიანებზე, რომელსაც შეიძლება ითქოს თავი გაწირა და შვილიც ესე დაზუსტებით ვერ ვიტყვით, მაგრამ შეეწირა მისამ განსაკუთრებით პროქართულ დამოკიდებულებას, ხო? აი, საიდან დაიწყო მისი ინტერესი და ზოგადად რო უთხრათ მაყურებელს დაწუნებული ვარ, ბერმა არ იცის ვინ იყო ვახტანგ მალაკმაძე. გმადლობთ, რომ დაინტერესდით ამ თემით და ფართო საზოგადოებას გააცნობთ მართლა დიდი მოღვაწის შესახებ ისტორიას. ის იყო თურქეთელი ქართველი მუჰაჯირთა შთამომავალი, რომლის წინაპრებით მე-19 საუკუნის 80-იან წლებში კონკრეტული ობიექტური პირობების გამო გადასახლდნენ ოსმალეთის იმპერიაში და კერძოდ ინეგოლის მხარის ერთ-ერთ ქართულ სოფელში, რომელსაც მისი ერთ-ერთი წინაპრის საპატივსაცემო დღესაც ჰაირიე ქვია სახელად. ესენი იყვნენ ქართველები მაჭახლის ხეობიდან და მათ იქ შექმნეს ადგილობრივი მდიდარი ქართული კულტურა. ოღონდ ეს იყო რასაკვირველია მოკლებული წიგნიერ ქართულ კულტურას და ამ ყველაფრის წიგნიერ ქართულ კულტურასთან დაკავშირების საქმეში, ეთნიკური იდენტობის გაღვივების საქმეში სწორედ აი ამ დიდ მოღვაწეს ჰაირი ჰაირიოღლუს მიუძღვის დიდი წვლილი. ჩვენ დავინტერესდით წლების წინ, როდესაც ჩვენმა ერთ-ერთმა თანაავტორმა, იქაურმა ქართველმა გიორგი ირემაძემ, რომელსაც წერა კითხვა სწორედ ამ ჰაირი ჰაირიოღლუ მასწავლა თავის დროზე, მან გთხოვა, რომ ჩვენ ყურადღება მიგვექცია ამ მივიწყებული მოღვაწისათვის. ბატონი მირიანი და მე შეუერთდით გიორგის და დაახლოებით 7-8 წლის განმავლობაში სხვადასხვა ექსპედიციებით ვიკვლევდით ამ საკითხს. დავამუშავეთ მისი არქივი, მოვაწესრიგეთ, ჩავწერეთ 50-ზე მეტი ინტერვიუ ადგილობრივ მოსახლეობასთან,
დავამუშავეთ შესაბამისი წყაროები და საბოლოოდ საჯარო ბიბლიოთეკის დახმარებით დღის სინათლე იხილა ამ წიგნმა, რომელშიც აღწერილი არის მისი მოღვაწეობა და ის, რაც დღეს ხდება აი იმ კონკრეტულ რეგიონში ამ დიდი ადამიანის დამსახურებით. Წიგნის მეორე ნაწილი შეადგენს უშუალოდ ჰაირი ჰაირი ოღლუს რამდენიმე ძალიან საინტერესო წერილს. ნაწილი თვითონაც არის ამ წერილს. სამეცნიერო წერილებიც არის, პირადი წერილებიც არის. ნაწილი ქართულად, ნაწილი თურქულად, რადგანაც რაც ჩვენთვის ძალიან საინტერესო იქნებოდა ვათარგმნით, ქალბატონ ნატოდვალს დანარჩენი დარჩა თურქულად და ვის წერდა მას მჭიდრო კომუნიკაცია ჰქონდა საქართველოსთანაც და ევროპის ქართულ ემიგრაციასთანაც. Არის მისი წერილები განსაკუთრებით საინტერესო საქართველოს პრეზიდენტთან, ბატონ ზვიადგამსახურდიასთან, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან, თანამემამულეთა ორგანიზაციის ხელმძღვანელთან, ბატონ ოთარ გიგინეიშვილთან და ასე შემდეგ. Აგრეთვე არის ბევრი კერძო წერილიც და რაც თავარია, მისი სამეცნიერო პუბლიკაციები არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ განსაკუთრებით გამოვყოფ ერთ საკითხს. Ეს იყო ადამიანი, რომელმაც მეცნიერულ დონეზე წარმოჭრა პოლემიკა დაასაბუთა ქართველთა ავტოქტონობა თურქეთის რესპუბლიკაში და ქართველთა ეთნოგენეზი, რომ არ არის დაკავშირებული ყივჩახთა საწყისთან, როგორც ამას ასწავლიდნენ სკოლებში. აი მისი ეს წერილი თურქულ ენაზე შევიდა ამ კრებულში. საინტერესოა და ესეთი თემადი მასალა როგორც აი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ბეწვის ხიძე, ბატონ მირიან, ბეწვის ხიძე გაიარა ამ ადამიანმა და მისი მოღვაწეობა წვდებოდა ყველა სფეროს, თუნდაც ის მსღაპრები, რომელიც ორტომეულად თარგმნა მას, რომ ბავშვებს თავიდანვე ქართული ფოლკლორი, ქართული თარგმნა და შექმნა და გამოსცა ეს ყველაფერი, ხო? აი არ იყო რთული იმ პერიოდში ამ ყველაფრის ქადაგება და არ იყო გარკვეული რისკის გაწევა? მისი ცხოვრება და მოღვაწეობა კარგად გვაჩვენებს თუ რა რთულ გზაზე გაიარა ამ ადამიანმა და მან ის კარგად იცოდა, იმიტომ რომ იყო თურქეთის რესპუბლიკაში ერთ-ერთი სახელმწიფო მოღვაწე და მან იცოდა, რომ საქართველოსთან დაკავშირებული ასეთი ტიპის კვლევები და ქართველებში ეთნიკური თვითშეგნების გამოღვიძება სწორედ ამ რისკებს უკავშირდებოდა, მან მართლა ფათერაკებით განვლო ცხოვრება და სწორედ ამიტომ იყო მნიშვნელოვანი მისი დამოკიდებულება და ერთი მინდა აღნიშნო, რომ ეროვნული ბიბლიოთეკისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ასეთი პიროვნებების დაფასება, გამოკვლევა და ძალიან დიდი მადლობა მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი და დიდი მადლობა უთხრა მათ ოჯახს, მის ოჯახს, იმიტომ რომ თანამშრომლობდნენ აქტიურად და მისი არქივი სრულად ორიგინალები გადმოსცა ეროვნულ ბიბლიოთეკას და სწორედ ეროვნულ ბიბლიოთეკაში გავხსენეთ მისი სახელობის ასე ვთქვათ დარბაზი, ოთახი, სადაც ნებისმიერ დამთვალიერებელს, რომელსაც კი სურვილი გაუჩნდება ამ ადამიანით დაინტერესდეს, მისი მოღვაწეობით დაინტერესდეს, მის ორიგინალ დოკუმენტებს შეიძლება რომ გაეცნო სწორედ ჩვენ სივრცეში და ეს არის უდიდესი საკითხი, რომელიც მის ღვაწლს, მის მოღვაწეობას კარგად ასახავს და შეიძლება წიგნს რომ გაეცნოს, ანუ ეს რაღაც შეზღუდული ტირაჟით დაიბეჭდა თუ წიგნი გამოცემულია პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის და ფინანსებით და წიგნი შეუძლია არამარტო კითხველი, არამარტო ფიზიკურად, რომელიც ყველა ბიბლიოთეკაში დარიგებული, არამედ ელექტრონულადაც ჩვენ საიტზე გაეცნოს და ნახოს ყველა მათგანმა, ვისაც კი ამ ადამიანის ცხოვრება აინტერესებს. ჩვენი მიზანი ამ წიგნის გამოცემისა იყო არამხოლოდ ამ ადამიანის დაფასება, არამედ პირველ რიგში ახალგაზრდა თაობის, სწორედ ქართველი მოსწავლე ახალგაზრდების დაინტერესება იმისათვის, რომ გაეცნონ საქართველოს ფარგლებს გარეთ ერთი ჩვეულებრივი ადამიანი, როგორ ცდილობდა ქართველობის და ეროვნული თვითშეგნების, ანუ ურთულესი გზა გაიარა ცხოვრების, რისკებით განვლილი ცხოვრების, როგორ ცდილობდა იგი ქართველობის დამკვიდრებას და სწორედ აი ეს მაგალითები ჩვენ ქვეყანას ალბათ კიდევ უფრო მეტ გზას გაუხსნის. შვილების სახელები, აი იგივე ლაშა, გიორგი და სხვა ქართული სახელები დაარქვა. დღეს როგორც ვიცით, მამის გზას ღირსეულად აგრძელებენ. ერთი ქალიშვილი და ერთი ვაჟი დარჩა, სამწუხაროდ მეორე ვაჟიშვილი ჩვენ თქვით, რომ უცნაურ ვითარებაში გარდაიცვალა და ეს უცნაური ვითარება ძალიან ბევრი ინტერპრეტაცია შეიძლება გამოუჩინოთ, მაგრამ ჩვენი აზრით და მეცნიერების აღზრდით ალბათ ეს იყო ერთ-ერთი მოცემულობა, რომ ხელი შეეშალათ და დაეფიქრებინა და შეეზღუდათ მისი ესეთი ფართო მასშტაბიანი მოღვაწეობა პროქართული ინტერესების გატარებისათვის იმ ხარეში და იმ ადამიანებისათვის უბრალოდ გაეცნო ის კულტურა, საიდანაც მათი ფესვები იწყებოდა, ხო? დღეს მისი შვილები აგრძელებენ მამის კვალს საკმაოდ ღირსეულად, ხო? კი ბატონო, მისი ვაჟი შვილი არის იქვე ცხოვრობს, ადგილობრივი მცირე საწარმო აქვს და რაც მთავარია, იგი აგრძელებს მამის ეულ გზას. წლების წინ მან მამის სოფელში ჯერ კიდევ ახმედ მელაშვილის დროს დაარსებული საზოგადოება
Ахмедвелашвили. Ахмедвелашвили ასევე ძალიან დიდი მოვალეა. Უახლოესი მეგობრები იყვნენ ბატონი ჰაირი და ახმედი და მანვე შეძლო იმ საზოგადოების სათაურში აბრევიატურაში სიტყვა ქართული შეტანა. Ის სათავეში ედგა ესეთ მნიშვნელოვან საქმეს, როგორიც იყო ქალაქ ინეგოლში, ინეგოლის ქართულ საზოგადოებაში დედაენის სამეცნიერო პოპულარული კონფერენციის ყოველწლიურ ტრადიციის დაარსებას. მეხუთედ ჩატარდა წელს ფართომასშტაბიანი, რაც თავარია გრძელდება მისი შვილის და სხვა ადგილობრივი მოღვაწეების დამსახურებით, ის რისთვისაც ახმედი და ჰაირი იღწოდნენ, ადგილობრივ ქართველთა შორის ქართული იდენტობის გადარჩენა. დედაენა უკვე ისწავლება, წელს 80-მდე მოსწავლე ჰყავდათ, სხვადასხვა სოციალური ჯგუფისა და თაობის წარმომადგენლები, ჰყავდათ ეთნიკური თურქებიც ჩვენი რძლები, რომლებიც ეუფლებოდნენ მეუღლეების დედაენას, ტარდება ყოველწლიური შესანიშნავი ფესტივალი, რომელსაც ქართული ფოლკლორის ფესტივალი ჰქვია და აი ამ მცირედით ჯერჯერობით, მაგრამ მაინც ქართული კულტურა არსებობს, ქართული იდენტობა ვითარდება და აი ამ ყველაფრის მეცნიერულ სათავეებთან სწორედ დიდი ახმედ მელაშვილი და ეს ადამიანი ჰაირი ჰაირიოღლუ იდგნენ. ისე რომ მისი შვილის დღეს ამ გზას აგრძელებს წარმატებით. Азрис популяризация, зогадат ძალიან მნიშვნელოვანი გუშინ ფოთში გახდეთ თეატრალურ ფესტივალზე და იქ იყო ფერეიდანიდან ჩამოსული რეჟისორი, რომელმაც აი ამ ფოთსებიუმ ფესტივალზე გააკეთა რაღაც პერფორმანს და გაოგნებული უსმენდი ამდენი ასეული წლის წინ წასულები აქედან, მაგრამ მაინც როგორი რაღაცა დღეს ცოტა ეგზოტიკური, მაგრამ ძალიან ქართული როგორ ლაპარაკობენ. ხო, ალბათ ესეთი ადამიანების დამსახურება, რომ ეს ყალი არიშლება და პირიქით უფრო მეტი და მეტი ინტერესია და უფრო მეტი დამოკიდებულებები ჩნდება იმ წარსულისადმი, საიდანაც ისინი მოდიან. ხო, ერთეულებმა განსაზღვრეს ეს ყალი. რა თქმა უნდა. ცხადია, ერთეულებმა განსაზღვრეს და მინდა ვიცარგებო თქვენი ეთერით და ვთქვა, რომ პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა ისტორიის დასახელებულ ქართული ენის ცენტრებს დიდ ხელშეწყობას უკეთებს და ჩვენ ლიტერატურით პერიოდულად ვამარაგებთ იმ ენის ცენტრებს და საზოგადოებებს, რომელიც მათ შორის თურქეთის რესპუბლიკაშია შექმნილი და ვცდილობთ, რომ იქ დაინტერესებულ საზოგადოებებს, ვისაც ვინც ცდილობს, რომ ისწავლოს ქართული, შესაბამისი ლიტერატურა მივაწოდოთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ მუდმივ კომუნიკაციაში ვართ ადგილობრივ ქართველებთან, იქ მცხოვრებ ქართველებთან, რომლებიც ასე ვთქვათ, აი ძალიან გულმხურვალე ცდილობენ, რომ რაღაცნაირად ქართული ხაზი, ქართული იდენტობა არ დაკარგონ. აი ინეგოლში ჩვენ ჩავწაგეთ, ერთი გადაცემა მარიკა ბაკურაძე იყო ჩასული და მართლა გასაოცარი სითბო იგრძნობა, ყველაფრისადმი ქართული ფოლკლორით დაწყებული, დამთავრებული ქართული ლიტერატურით, რაღაცა ძალიან დიდი სურვილია და მე მგონი ეს ურთიერთობა უნდა გაგრძელდეს და სულ რამდენიმე საათი გვაშორებს მათთან და გადავიდეთ, გადმოვიდეთ და ყველანაირი ომისა და უბედურების გარეშე გვიყვარდეს. მინდა დაგარწმუნოთ, რომ იქაური ქართველობა მზად არის, რომ ნებისმიერ დროს მიგვიღონ და გვიმასპინძლონ გულთბილად და ჩვენგან სულ ყოველთვის ელიან ჩასვლას. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ კი უნდა დავუთმოთ ეთერი ჩვენს ტრადიციულ რუბრიკას. ამჯერად ნათია ორველაშვილი შეხვდა ქართულ რეჟისორს, მსახიობს, რომელთანაც პრინციპში არ ვარ განებივრებული ხშირი, ასე ვთქვათ, შეხვედრებით, იმიტომ რომ ის ძირითადად საფრანგეთში მოღვაწეობს. ნინო კირთაძესთან ჩაწერა ნათიამ ინტერვიუ და მოდით ნახოთ მათ საუბარი ჩვენს ტრადიციულ რუბრიკაში „პირადი ნივთები“. Როცა ბავშვი ხარ, შენი წითური თმა შეიძლება ნამდვილ კოშმარად გეჩვენებოდეს. ასე იყო ჩვენი რესპონდენტი, როცა ქუჩაში ჩაივლიდა ხოლმე და რიჟას მიაძახებდნენ, ერთი სული ჰქონდა, როდის გაიზრდებოდა და შეიღებავდა თმას. გაიზარდა, ნახა რა არის ნამდვილი საშინელება, ნახა ომი, ადამიანების სულიერი დაცემა და სიკვდილი. მოკლედ, თმა არ შეუღებავს, მან ფილმების გადაღება დაიწყო. ნინო კირთაძე, პროფესია რეჟისორი, სცენარისტი, მსახიობი. ასაკი 51 წლის. შვილი ანა. შვილიშვილები ლილუ, ზოე. ჰობი მოგზაურობა. სცენარისტი, რეჟისორი, მსახიობი, არაერთი პრესტიჟული ჯილდოს მფლობელი ნინო კირთაძე, პირადი ნივთებით. გამარჯობა, გამარჯობა. ეს იყოს პირველი. თავიდან ვიფიქრე, რომ ეს შეიძლება იყოს სამედიცინო იარაღი, მაგრამ გონი არა. არა. ეს ნივთი არის
ბებიას ჯადოსნური ინსტრუმენტებიდან ერთ-ერთი, რომელიც ახლა ვიპოვე. Იმიტომ რომ ცოტა ხანია, რაც აქ რემონტი იყო და ძლივს სურამის ციხესაბით დამთავრდა. ხო არავინ ჩააშენეთ? ჯერ არა, არა, აი იმედი არაფერ ჩამოინგრევა, თორე მე ჩამაშენებენ, მე მგონი ისე წაუღე ყველას ტვინი ამ რემონტის ატეხვით. ბებია იყო ძალიან კარგი მზარეული, ზაფხულში აქ იხარშებოდა 1000-ნაირი საოცარი მურაბა და საოცარი სუნები დგებოდა. ამ ფილებს აი ესე დაიჭერდა და მე ჩაუშვებდა დუღარე წყალში და მეორე ხელით დუღარს ასხავდა და ეს იყო რომ ისი კარგად იყო დახუფული და ამის შენახვა შეიძლება და კარგა ხანი და მე აი ივანზე ქონდა დალაგებული ასეთი მურაბების ლაბორატორია რო წარმოედგინა აი მაგალითად არასდროს არ ხმარობდა მიქსერი რო შემოვიდა შემდეგ ხო ეს იყო აი როგორ ვთქვა ბლასფემი რო აი როგორ შეიძლება მიქსერის ხმარება იმიტომ რომ იმის დრო რაც ხელით რო ურევდა იქ რაღაცა სასწაულები ხო ანუ რაღაცას ნიშნავდა ზუსტად ის დრო რაც ჭირდებოდა ხელით დრო აძლევს ფას რაღაცებს მე მგონი და სამწუხაროდ ჩვენი თანამედროვეობა ისე არის აქაც და ევროპაშიც რომ ძალიან სწრაფად ხდება ყველაფერი და რაღაცებს კარგავთ ამის გამო. თქვენ რას კარგავთ ხოლმე ამის გამო? რაზე გწდებათ გული? ისე გაიზარდა ჩემი შვილი და ისე გახდა 30 წლის რომ როგორ გავიდა ეს დრო ვერ ხვდები რა, იმიტომ რომ გავიდა საქმეში, გავიდა მონტაჟში, გავიდა და პირველად მოხდა ჩემ ცხოვრებაში რომ უფროსი შვილიშვილი რო გაჩნდა ლილო 2013-ში გავაჩერ მონტაჟი, აი არის უთქოს რა მონტაჟები, იმიტომ რომ მინდოდა რომ ის თვენახევარი სანამ პარიზში გაჩნდა ლილო რო რაღაცნაირად ის შეგრძნებები შემოსულიყო. ანუ არის უთქეს მონტაჟი გააჩერეთ რომ ამოგესუნთქათ და შეგესუნთქათ თქვენი შვილიშვილი. ზუსტად, აი მშვენიერი ნათქვამია, ხო? განაირბებია ხართ. გონებას მაკარგვინებს. მათ რო ვეთამაშები, მგონია რომ აი მეც 2 წლის ვარ, ან ვარ 5 წლის. რას ეთამაშებით ხოლმე? საყვარელი თამაში. ხან ცეკვავთ, ხან რაღაცებს ვკითხულობთ ხოლმე ისტორიები ხარ უბრალოდ ესე ამბებია ინტერესებს, რაღაცა მითოლოგია. მე ხატავთ ხოლმე, ორივე ძალიან კარგად ხატავს და ორივე არის ძალიან მუსიკალური. შემდეგი ნიფტი გვაქვს აი ეს. ეს არის აი ეს ადამიანები ხო ეს ბებია და ბაბუა ეს სახლიც თუ შეიძლება სახლი ნიფტად გამოდგეს განსაკუთრებული ადგილია ჩემთვის იმიტომ რომ ბევრი რამე უკავშირდება ამათ ამ სახლს ამ ადგილს ამ ამ ყველაფერს ერთი სიტყვით მე მახსოვს რომ ჩემს ბავშვობაში როდესაც ჟღალი გამოჩნდებოდა ვინმე ეზოში რატომღაც არ ვიცი რა იყო ამაში დასაცინი და ბოდიში იმ ბავშვებს მაგრამ ვეძახდით რიჟა რიჟა ის პარიჟა აი თქვენ ხართ ციტური პარიზიდან დაუცინიათ თქვენთვის პატარა რო ვიყავი ნუ აი რიჟა რიჟა ქუჩაში რო გავივლით ეს ის იყო რა რაღაცა სატარებ ისეც რომელიც დასაცინი ამას ფიქრობ ეხა ბავშვი როცა თქვენთვის ყველაზე ძვირფასი ფილმი თქვენივე რომელია მე ძალიან მიყვარს უთხარით ჩემს მეგობრებს რომ მკვდარი მე ერთი თვე ვცხოვრობდი ფოთში ბიძაჩემთან. ბიძაჩემმა დაგვაბინავა სუყელანი. გურამ ციბახაშვილი მუშაობდა ჩემთან მეგობრობის გამო როგორც ასისტენტი. სინამდვილეში ძალიან სასაცილო იყო ასევე რაღაცა დისტანციიდან ამ ფილმის მომზადების ამბავი ხო მართლა მჭირდებოდა მკვდარი ადამიანი. კადრში ნამდვილი რომელიც მაგ დროს მოკვდება როცა ჩამოვა ჯგუფი ხარ როგორ უნდა დაალაგო ყველა სასაფლაოს დირექტორებს ვიცნობდი და ყველა მიცოდა რომ ეძებ რატომ ეკითხებდნენ თბილისში მკვდრები არ არიან და პარიზში არ არიან მკვდრები რაღაც ესეთი ის იყო უცნაური და მოვიდა ბავშვი და მეუბნება რომ აიო ჩემი მეზობელი გარდაიცვალაო და ვიციო რომ ეძებთო და თუ გინდაო მე გაგყვებით და წავედი ეს გადამღები ჯგუფი როგორ მიადექით ამ ოჯახს? მე თვითონ ისე უხერხულად გრძნობდი თავს. მე მოვიდა ქალბატონი და მე აუხსენე რომ აი ესე საფრანგეთისთვის ვიღებ ამ ფილმს, რომელიც არის სიკვდილზე, მაგრამ ამავე დროს არის სიცოცხლეზე, არის იმაზე, რასაც ადამიანები ტოვებენ და ой, მე კინოში იქნებაო, მეთქრა, მეთქრა კომენტი. ძალიან უყვარდა მასო კინო. ეხა წამოდი და ვკითხოთ. არ ვიკურა. რაკნათო? კითხოთ. და მეორე სართულზე ავედით, სადაც იდო ეს კუბო. კუბოში იწვა ეს არაჩვეულებრივად ლამაზი კაცი იყო, ისეთი ხასიათიანი სახე ჰქონდა. ეს ბატონი ცოტა.
Тот амгереби там калма истлама за сценой его. Тот амгереби тут хороаю, чем отцовне, мосулеби ариан шентану. Сапрангати дану чамовидне, но рогадаги гонда абарас мет гуид ква. Так, агепи цебет бауш. Ай, вему дарега дрю, кехвадзаби, утхари, рахо. Сцена его фантастикур. Там шемам хэту ам калма, да киу митхра. Танахмари оргаде. Визиан разве когда и глядит фильм с Диди Сиамов не бит? Сан, мне интересно, с Адамиани да, дала улыбада, Сталин рокопеле отцовскали, а утилебат, когда призвизиан тиро, каме горахте. Чен верц армогуид гения, мемгони, раше итлеба копеле го висроца, из периоды родесац титеулис, сицацкурца сикрулис батонари эртикац. Ара дамагкацва дацера варц гаефушкна кого? Зустат мандавар мец. Эс периоды имден рагаца схоеба Адамианис Сисуст эзет, сидлиер эзет, рамденат мгипеа, шейдзлеба игос эс тели механика, расац адамияни да адамияну руба куя. Хомар шейдзлеба ром Нино Киртадзе Сталини вихилот, велодот Нино Киртадзе Сталинс? Рагаца схуас шейдзлеба ровелот. Дахлобит маг темис гаршел. Эхеба саптхэс омэр тарит сайдан мотис, да эхеба ргушелеба каргма адамиян ма сашнелеба бичайдинус. Это тоже гамартлос, разгадка, это рагац идеалиска. Прототип Сталини крафт тоби месва. Сталини верми коле бах, говорит, что цхали на хомили ка. Что цхали крафт прототипе? Ки, ки. И твоит? Ара, цанч харагай гептамас. Тугиндат пит бастван гет твоит, пит дебит. Минда. Гет твоит. Хо, ай эспото цари Сталин звирпаси чем твоис. Эсарис бабуачеми, эсарис бабуачеми с деда, да бабуачемис мама. Ну чеми, тити бабуа да беби. Хо. Бабуа скодам зиме история, митор даухритес. Аршобулу беври халхи. Да миси да, иго гадасахлебули, упроси да, ромелис дабрунда гадасахлебидан. Ро ицотне ро утвал-твалетне, да арше ицлебо да ро шират конодат контакти да. Машинес шимшилис дро иго да, и даутовебия бабуас мискарептан сачмели да. Имасац ай себе, ай ძალიან хона, и магитова. Ай ес, сачмели. Магитова амбопес иго, исети дро родесац, ромелис шевида хвела перши, хвела уртиертобаши, оджахши, хвелган. Киноши тквен ყოველთვის мдзиме темебити интересдебит. Ратом гакут асети интереси магалитад омис мимарт? ძალიან დაძაბული. Руцармоид киноайс эти изолированные сиурсы, сад абсолютно морговые, каноны, сколько перешейлеб, а? Троит уйроми, да, рогур хлорхунис эс ситуация, титоус. Это оба мед маг период, чиро десят хапирует, но ухти им корана, чиро корана, что мы царик отчеми десят от чего эс оми, мы. Чечнецкулис. Ну а я македен дайт, посмотрите, что с чем сурвели, да, документов кино, что мы мушава, им чечнец из оми, да, не видоро. Садат рогур журналисты, если цахвали. Садат рогур журналисты, если цахвали. Рогур дадзли, это шиши, что удзлебели, а румаркши не будут родцами дир. Ардами дзлеби. Сумешино, да, кзазе, цаслас, вэ, сарари, ро. Мере ро чамоди хар таке угнеле вай ро гори уши шархар арари эсэ сугэшини. Иго пирвелим схуэрпли машинам саэрташорсо журналист эбис. Митор чуэн рагац моментчи цавэдит да сазхуэр дайкет да шэтэва дайцхо. Агари позиция у позиция банас тамаши. Хо? Ерцини иго машин президент дэгам дацхадаро дабон ботон дау да. Овебнен калакс да калакшир чебуден баушеби, русеби, бевери ძალიან, имитор нафтобис гамо ძალიან бевери руси оджахи ик цховроб да, да арджерудот ро дабомбав да сакутар кулак. Дабомбав. Итхас гагват мере эс травма, ром ам колапрс укурет. Ну ици ра гамква, имитор хари ик, да укуреб имас расац нормалурат адамянис твали аро арари эс санахаоба ра. Сейчас мокомендепс ძალიან, да, махсос, мы ძალიან диди, сихо, маскрейвс, хо, самархи. Самархебис, касайдум, були, да, тес, ибовес, да, хамас, тхриян, да, и хо, баушверти, ромал мац, да, карга, да, да,
ამბობდა რომ წითელი პორტმანი ვაჩუქეოდა რომ გაქრა წითელი პორტმანი ეჭირა ხელში და აი ეს დგას საშინელი სუმია ჩვენ ვიღებთ ხო მოგეხსენებათ გადაღება უყურებ როგორ არის განათება ხო ეს არის აუტანელი მომენტია სინამდვილეში და თანაც უყურებ ამ ბავშვს რომელიც იყურება იმ საშინელებაში შეგნით სამარხში ეძებდა სამარხში ეძებდა და წითელი პორტმანი სხვანაირად ვერ იცნობდა ისეთი ამბავი ხდებოდა იქ ეს ვერ დაივიწყები ხავსთან რამეს იოლად ხო ეს ჩეჩნეთი იყო ფრუსტრაციის, ტკივილის და აი ამ აუტანელი რაღაცა გამოსახულებების შედეგი. ევროპას გააგებინეთ, ევროპას ეს მარადიული ის იყო, რა ქვია, ილუზია, რომ ვიღაცა მოვა და გიშველის ასეთ დროს. თქვენ კი უთხარით ევროპას, მაგრამ მე? ხო, მე არაფერი. Ну, იწყებ იმით, რომ ფიქრობ, რომ ვინმეს ეს აინტერესებს, მაგრამ მე ხვდები, რომ 1 მილიონიანი ხალხის ბედი არ არის შეიძლება ისეთი მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება ლიდერებს ძალიან დაეერა, მათ შეიძლება მათი ყურადღება მიიპყროს და საშინელებას ვამბობ. თქვენ ძალიან თავამი გადაწყვეტილება მიიღეთ, როდესაც წახვედით საფრანგეთში თქვენს პატარა გოგონასთან ერთად, რომელიც იყო ალბათ 6 წლის. საქართველოში მართალია საშინელება ხდებოდა მაშინ 97 წელი იყო, მაგრამ სრულიად უცხო ქვეყანაში ბავშვით რანაირად მიხვედით აქამდე? იცი რა არის, რომ მე მგონი როცა ხარ ახალგაზრდა ეს ფანტასტიკური დროა, იმიტომ რომ არ ფიქრობ, რომ შეიძლება არ გამოგივიდეს. პირიქით ფიქრობ, ფიქრობ, რომ ეს მინდა და რახანესაც ძალიან მინდა, არ არსებობს რა გამოგივიდეს. თქვენი აზრით, რა გვაქვს ქართველებს ზედმეტი და რა გვაკლია, როგორ წერს? ძალიან ძნელი კითხვა. ძალიან ნიჭიერი ხალხია ქართველები. ბევრამეში. ძალიან ბევრი ნიჭი. ხანდახან შეიძლება განუხორციელებელი. შეიძლება უცებ ბუმერანგივით მოგიტრიალდეს რა. და რა გვაკლია? ვიცი რა გვაკლია, რაც რაც მეც მაკლია სინამდვილეში. მე ჯერ ვაკეთებ და მერე ვფიქრობ. ახლა ფრანგები იძახიან, ახლა ცოტა ეგზოტიკური პერსონაჟი ვარ ალბათ და ამიტომ იძახიან, რომ ეს არის სპონტანიეტე, სპონტანურობა კარგია, მაგრამ დიდ გადაწყვეტილებებში შეიძლება ჯობია, რომ ცოტა მაინც იფიქრო სანამ რამეს გააკეთებ. და საბედისწეროს არ გეძახიან ხოლმე? საბედისწეროს გარკვეული ტიპის ადამიანები მეძახიან. მე არაბარ ძალიან ადვილად კისერ მოსაგრეხი ქალი და ქართულ კინოს დღეს შემოქმედებითად უჭირს თქვენი აზრით? მე მგონი წარმატების ხელოვნებაში წარმატების პირველი ნიშანი არის რომ იყო უშიშარი, წინწახვიტი. აკლია ეს ქართულ კინოს გამბედაობა? ნამდვილად არის ძალიან დიდი წინსვლა და მე ამ ეტაპზე მაინც ვიტყოდი რომ მივესალმები ამ წინსვლას, თორე ახლა ნებისმიერი ფილმი რო აიღო, ყოველთვის შეიძლება უფრო უკეთესად გააკეთო, ისიც რაც გააკეთე და ისიც რაც გააკეთე. თავარი გეგმა რა არის ამ ეტაპზე თქვენი ცხოვრების? მე მინდა რომ ეს ევრიმაში რაც საქართველოს წარმომადგენლობას შეეხება, ქართულ ფილმებს შეეხება, ქართული ფილმების ლობირებას შეეხება და სტრატეგიას, ეს ყველაფერი გაგრძელდეს ისე როგორც ამას აკეთებდა ჩემი წინამორბედი და წინ წავიდეს. მეორე, აი ეს იმედია რომ სანამ წავალ საქართველოდან თუ არ გავაგზავნე ეს დასასრული ამ სცენარის ძალიან ცუდად იქნება ჩემი საქმე და ეს მინდა რომ მორჩეს. მე უკვე ჩამოდიან ჩემი შვილიშვილები პარიზში და მექნება ცოტა დრო სანამ სექტემბერი დაიწყება რომ მათთან ვიყო და მათი ყურებით დავდგმე. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. აი ესე მონოსკულები უსმენით ორივე, ორი არაჩვეულებრივი კალათონის. არ გაგვიცულია ესე იგი ერთმანეთში არც ერთი სიტყვა, მომდენად საინტერესო იყო. მართლა ძალიან საინტერესო იყო და მე მინდა ნათეორალოსოს უთხრა მადლობა ესეთი კარგი რუბრიკისთვის და ესეთი კარგი სტუმრებისთვის. დავთმოთ რეკლამას დრო და რეკლამის მერე ასევე ძალიან საინტერესო თემები დაგიბრუნდებით. დაგველოდით. ეს 38 წუთი სრულდება იმედის და პირდაპირ ეთერში აგწერებს მუშაობას და ჩვენ ამ ნაწილში უნდა ვისაუბროთ HR Hub-ის ახალ ინიციატივაზე, კამპანიაზე, რომელიც პრინციპში კონკურსის ფორმატში ჩატარდება და ამ კამპანიის მიზანია შეუერთდეს ალბათ სტუმრებთანაც გადავამოწმებ იმ საყოველთაო ასე ვთქვათ სულისკვეთებას, რომელიც ითვალისწინებს შიდა ტურიზმის განვითარებას და სწორედ ამ კონკურსის მიზანიც ეს არის. მონაწილეობას კი სხვადასხვა კომპანიის HR მენეჯერები და მათი თანამშრომლები მიიღებს.
ხდებათ? Ორი ანა შემოგვიერთდნენ ახლა, ჩვენ უბრალოდ ერთი გზირიშვილია და მეორე ნავდარაშვილი, HFAB-ის დამფუძნებლები, მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას. გამარჯობა, მოგესალმებით. გარკვეულწილად დასაწყისში უკვე ვთქვით ამ კამპანიის მიზნის შესახებ, თუმცა მაინც თქვენგან გვაინტერესებს დეტალურად, ანუ რა არის იდეა, ჩვენ როგორც ვიცით, მთავარი, ასე ვთქვით, ამოსავალი წერტილი არის შედარებით ნაკლებად პოპულარული მარშრუტების გაცნობა და პოპულარიზაცია, ხომ ასე? კი, ბატონო. ზაფხული ახალი აღმოჩენებისთვის საუკეთესო პერიოდია, სწორედ ამიტომ HR Hub-ის ინიციატივით და ორგანიზებით ტარდება კონკურსი გუნდური თამაში, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ HR მენეჯერები და მათი თანამშრომლები. კონკურსის ძირითადი მიზანი არის HR მენეჯერების და მათი თანამშრომლების მიერ საქართველოს რეგიონების უცნობი ადგილების აღმოჩენა და ამის შესახებ ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის. ანუ მონაწილეგუნდებმა უნდა წარადგინოს, ესე იგი თავისი იდეა და რაღაც უცნობი ადგილი, რომელიც ნაკლებად პოპულარული შეიძლება იყოს. ერთ საკითხს გავაკეთებ, რას ექცევა ყურადღება, ვინ უფრო კარგად წარადგენს თუ ვინ უფრო კარგად გილს აღმოაჩენს? ვინ უფრო კარგად და საინტერესოდ ეთნოგრაფიული კუთხით საინტერესოდ იკვლევს ამა თუ იმ რეგიონს. კონკურსის ლოტოტრონის პრინციპით გადანაწილდება რეგიონები, რომელი გუნდი რომელ რეგიონში იკვლევს როგორც კულტურას, ასევე ადგილებს, საინტერესო ადგილებს. ანუ ყოველის მომცველი უნდა იყოს, როგორც მივხვდი, ხო, ეს წარდგენა, ანუ და კარგად უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ცხადი უნდა იყოს, რატომ წარადგენს ესა თუ ის გუნდი ამ კონკრეტულ მარშრუტს, ხო, რითია ის მნიშვნელოვანი. უფრო დეტალებში რო ჩავიდეთ, ესე იგი, ჩვენ გვექნება ტრენინგი იმ ადამიანებისთვის, ვინც დარეგისტრირდებიან და რეგისტრაცია უკვე მიმდინარეობს HR Hub-ის საიტზე და Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. გუნდებს შეუძლია დარეგისტრირდნენ მნიშვნელოვანი HR Hub.gg. HR Hub.gg. და მნიშვნელოვანია, რომ გუნდის ლიდერი ამ შემთხვევაში, რადგან HR Hub-ი ატარებს შესაბამისად HR მენეჯერი უნდა იყოს, თუმცა გუნდის დაკომპლექტება მოხდება უკვე სრულისამებრ, მინიმუმ 4 ადამიანისგან უნდა შედგებოდეს. ეს ადამიანები დარეგისტრირდებიან, შემდეგ უკვე გვექნება შეხვედრა, სადაც Team Bolt-ის დამფუძნებელი ტრენერი და კონსულტანტი პაატა პაპავა ჩაატარებს ძალიან საინტერესო ტრენინგს ეთნოგრაფიულ კვლევებზე, ანუ როგორ უნდა ვიკვლიოთ ახალი ადგილები, აღმოვაჩინოთ თვითონ ადგილობრივებთან, როგორ უნდა, კი, როგორ უნდა წამოვწიოთ, ასევე იქნება ფოტოგრაფიის შესახებაც, როგორ უნდა გადავიღოთ ფოტოები, რომ უფრო კარგად წარმოვაჩინოთ. ეს ადამიანები ამ შეხვედრაზე გადანაწილდებიან, დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს შეხვდებათ, უკვე თვითონ იმ კონკრეტულ მხარეში თვითონ აირჩევენ ადგილს, სადაც გაემგზავრებიან. მთელი აგვისტო დაეთმობა ამას და როდესაც უკვე დაბრუნდებიან პრეზენტაციებისთვის, გვაქვს 7 სექტემბერი, სადაც ყველა წარადგენს. ანუ ეს ადამიანები მიდიან, ეს გუნდები იმ ადგილას და შემდეგ ბრუნდებიან და გაცნობენ, ასე ვთქვათ, საბოლოო, ასე ვთქვათ, წარდგენას აკეთებენ. და შეკასების ხო? სამი კრიტერიუმი გვაქვს, ეს არის ტურისტული პოტენციალის შესწავლა და კარგად წარმოქმნა ამ რეგიონის, ახალი აღმოჩენები, ანუ კულტურა, ადამიანები, ისტორიები, ამბები უნდა აღმოჩენონ, მაგალითად კულინარია თუნდაც საინტერესო მიგნება და შემდეგ უკვე ამის პრეზენტაცია გააკეთა. ესე ძალიან ძალიან კარგი შანსია, იმიტომ რომ მე მგონი წელს ძირითადად ძალიან ბევრისგან გავიკეთხო, თქვათ, გამეთარებული მოვლენების შედეგად, რომ აი ყველა უწევს რიგითი ადამიანები, მოქალაქეები, თუ ცნობადი სახეები, ყველა უწევს პოპულარიზაცია შიდა ტურიზმს და ყველა ასე ვთქვათ შეუერთდა აი ამ სლოგანს, რომ spend your summer in Georgia. მაინც მიდიხართ, ანუ ჩათვალეთ, მაინც უნდა იმოგზაუროთ საქართველოს კუთხეებში და ბარემ შესაძლოა რომ ეს დამატებითი ფუნქციაც მისცეთ თქვენს მოგზაურობას და იქიდან ჩამოყვიდეთ რაღაცა ესეთი ჩამოყალიბებული ფორმით, როგორც შეიძლება წარადგინოთ. ჩვენ გვქონდა შეხვედრა HR მენეჯერებთან, სანამ უკვე პრეზენტაციას გავაკეთებდით ამ კონკურსის და თვითონ გამოთქვეს სურვილი, რომ ვინაიდან მაინც მიდიან ამ რეგიონებში, სოციალური მხარეც რო ჩავრთათო, ანუ სოციალური აქტივობები, მაგალითად თქვათ ბიბლიოთეკებს მომარაგებ, წიგნებიდან ტრენინგებს ჩაუტარებთ იმ მიმართულებით, რაშიც ჭირდებათ. ეს თვითონ გამოთქვეს. ერთადერთი მე მაინტერესებს, თუ არის გათვალისწინებული თვითონ ინტეგრაცია ამ პროექტში ადგილობრივი მოსახლეობის, იმიტომ რომ მაინც არის საჭირო რომ ამ ტურიზმის მნიშვნელობის გაცნობიერება საზოგადოებაში, აუცილებლად სამაზრო პოლიტიკი დაწყებული პოტენციით დამთავრებული ტურისტული პოტენციალით, რომელიც მართლა უნიკალურია, მე მგონი ყველა სოფელში და ყველა რეგიონში, უბრალოდ ამას რაღაცა თვითონ ხელი არ უნდა შეუშალონ თუ არ შეუწყობენ მაინც და ამიტომ ამ კუთხე ძალიან მნიშვნელოვანია რომ თვითონ იმ ადგილებში ჩახვიდეთ და ეს მნიშვნელოვანია ის რომ HR გუნდები რომლებიც კონკურსში მიიღებენ მონაწილეობას რეგიონში დარჩებიან 2 ან 3 დღით და დარჩ
ბავშვებიან საოჯახო სასტუმროებში, რომელსაც რეალურად ყველაზე მეტად უჭირს ამ მოვლენებიდან გამომდინარე. შესაბამისად, ასევე ერთ-ერთი მიზანი ამ პროექტის არის, რომ HR მენეჯერები, როდესაც ჩავლენ რეგიონებში, დამსაქმებლის ბრენდებსაც გააცნობენ ადგილობრივ მოსახლეობას და შესაბამისად იმ შეთავაზებებს, რაც მათ ექნებათ ადგილობრივ მოსახლეობისთვის. ვადები მინდოდა უბრალოდ მეკითხან, თქვენ ახსენეთ, რომ რეგისტრაცია უკვე დაწყებულია საიტის მისამართ შევახსენებ კიდევ ერთხელ მაყურებელს hr.hub.gg. 10 აგვისტომდე შეუძლიათ დარეგისტრირება. მერე უკვე იქნება ტრენინგი დაახლოებით 15 აგვისტოს კვირაში და შემდეგ უკვე მთელი აგვისტო დაეთმობა ამ კამპანიას და ეს ადამიანები როდესაც გაემგზავრებიან ჩვენ ყოველთვის გავავრცელებთ ფოტოებს იქიდან რასაც გამოგვიგზავნეთ. ვინსაც წავიდა რა ეტაპზეა და ფიქრობენ ძალიან საინტერესო იქნება. თან რაც მნიშვნელოვანია იმას აღნიშნა კონკურსი თვალისწინებს ზუსტად ადგილობრივებთან კომუნიკაციას და მათ დახმარებას იმ საჭიროებებში რის წინაშეც ისინი არიან. კი ბატონო, შენიერი მე მგონი უნდა აღინიშნოს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ამ ადგილების პოპულარიზაციაც, რატომაც ერთი და იგივე ადგილის პოპულარიზაცია ხდება, მაგალითად აი სვანეთში აუცილებლად მიდიან უშკულში, რომელიც უნიკალურია და სამწუხაროდ უნდა აღნიშნოთ, რომ გუშინ ერთი კოშკი, ჩაქსელიანების კოშკი ჩამოიქცა და მე დარწმუნებული ვარ, საბედნიეროდ ექვემდებარება რეაბილიტაციას და აღადგენენ ამ ყველაფერს. აი სვანეთში იმდენი ადგილია სანახავი, რომ რასაკვირველია უშკული როგორ შეიძლება არ ნახო, მაგრამ იქვე იმდენ რამის ნახვის შესაძლებლობა გაძლევა, რომ რაც უფრო მეტი ადგილის პოპულარიზაცია მოხდება შიდა ტურიზმის განვითარდება და გარედან ხო ჩემული და მიზანი ასევე არის ის, რომ გუგლს მივაწოდოთ უფრო მეტი ინფორმაცია, ეს ქართულადაც იქნება და ინგლისურადაც, რომ ტურისტები რომლებიც დაიწყებენ უკვე მოძიებას ინფორმაციის უფრო მეტი საინტერესო ადგილის შესახებ ქონდათ ინფორმაცია და მოტივაცია, ანუ გარდა იმისა, რომ შიდა ტურიზმის თქვა მხარდაჭერა, რაღაცა საინტერესო პრეზენტაციის გაკეთება შენი ასე თქვა საზაფხულო მოგზაურობის შესახებ, გარდა ამისა არის კიდევ რაღაცა ჯილდო არ ვიცი ან პრიზი, რადგან თქვით რომ ეს კონკურსის ასე თქვა ფორმატია. დიახ, ეს არის კონკურსი. კონკურსის შედეგად გვეყოლება სამი გამარჯვებული გუნდი, რომელიც დაჯილდოვდებიან სხვადასხვა სიმბოლური პრიზებით და რაც მთავარია, გამარჯვებულ გუნდს ექნება სტატუსი, გუნდის ლიდერს HR ელჩის სტატუსი და კონკრეტული რეგიონის შეიძლება იყოს რაჭის HR ელჩი. რაჭის ელჩი ასე. ფეთილი ნებისმიერ. წვლილი შეიტანა რაღაც კონკრეტული წვლილი შეიტანა იმ ადამიანმა რეგიონის პოპულარიზაციაში. კარგი, კარგი არის ის, რომ პარასკევს დაამანვასეთ კონკურსის შესახებ და უკვე 15-მდე კომპანიაა დარეგისტრირებული. კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ ნებისმიერ კომპანიას შეუძლია დარეგისტრირდეს, ჩაერთოს მათი HR-ი და მისი გუნდი თანამშრომლები კონკურსში და მოიპოვონ HR ელჩის სტატუსი. სტრატეგია თუ არის განვითარებული, შესწავლილი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელ რეგიონებშიც ნაკლებია ტურისტების განვითარების დონე, რომ იქ უფრო მეტი ჯგუფები მიავლინოთ, რომ იმიტომ რომ იმ რეგიონებს მიეხმაროთ, რომ იქაც ჩავიდნენ. ჩვენ გვექნება რეკომენდაციები აუცილებლად. თავდაპირველად ვფიქრობდით, რომ რეგიონებად დაგვეყოთა მე იმ რეგიონში კონკრეტული ადგილი აერჩიათ, მაგრამ როდესაც ჰქონდა შეხვედრა, თვითონ გამოთქვეს სურვილი, რომ ჩვენ თვითონ ავირჩევთო და შესაბამისად უკვე მე ჩვენი რეკომენდაციები იქნება, თქვა ამ მიმართულებით წავიდნენ, მაგრამ თვითონ გადაწყვეტენ. უკვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ HR Hub-ის წევრებს, რომლებსაც ყოველთვის აქვს ინიციატივები და არ შეუძლიათ რომ გულგრილად ჩაატარონ ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი. დიდი მადლობა. კი ბატონო, დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ და წარმატებებს უსურვებთ, რა თქმა უნდა, იმ გუნდებს, რომლებიც უკვე დარეგისტრირდნენ და ასეთია 15 კომპანია, როგორც თქვენ თქვით და დარწმუნებული ვარ, რომ მითუმეტეს ჩვენი ეთერის მერე ნახავთ, აუცილებლად მოიმატებთ. 7 სექტემბერს აუცილებლად დაგვაჯერებთ პრეზენტაცია. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და ვერ დავასრულებთ გადაცემას ისე, რომ არ გავიხსენოთ მსახიობი, რომელიც ძალიან ახალგაზრდა წავიდა ამ ქვეყნიდან და მან მისი სიცოცხლე შეწირა სამშობლოს, საშკა იოსელიანი, რომელმაც ძალიან კარგი კარიერით დაიწყო ქართულ თეატრში, ქართულ კინოში მოღვაწეობა, რაინც ეძახდნენ მისი მეგობრები და მისი რაინდული თვისებები წვდებოდა არა მარტო პროფესიას, არამედ მის დამოკიდებულებას საკუთარი ქვეყნისადმი. 1952 წელს დაიბადა ის დღევანდელ დღეს და 1993 წელს აფხაზეთის
ომში გარდაიცვალა, თეატრში, კინოში მოღვაწეობდა პარალელურად, თუმცა ხა მან შემდეგ გადაწყვიტა, რომ წასულიყო სამხედრო ჟურნალისტიკაში, რაც ძალიან რთული პროფესია იყო იმ პერიოდში, როცა ესეთი მწირ პირობებში ესეთ ომში უწევდა წასვლა და ის არ ყოფილა ერთხელ და ორჯერ, თვალწინ შვიდჯერ იყო ჩასული ომში და თქვენ ხედავთ ახლა მის ბოლო კადრებს, მიშა მიმინოშვილის გადაღებულს, ეს არის მის გარდაცვალებამდე საათნახევრით ადრე გადაღებული. აი ამ კადრების გადაღებიდან ზუსტად საათნახევარში გარდაიცვალა საშკა იოსელიანი, რომელიც მართლა დიდი დანაკლისი იყო. ამ ომმა ფაქტობრივად ძალიან დიდი საყდენი გამოაცალა ყველა მიმართულებას, როგორც ქართულ თეატრს, კინოს, ლევან აბაშიძის დაწყებულ, თქვა საშკა იოსელიანი ნამდვილად, ხო, რაღაცა და ვინც გადარჩა, მერე იმათ უკვე სხვა პრობლემები დაეჭირა და სხვა რეაბილიტაცია. ახლა ჩვენ ხედავთ გათათუთაშხედან კადრებს. საქმე საქმეზე რომ იდგეს, მე გაგიმეტებთ. თქვენ ვერა დედლები ხართ. ნახეთ. არავინ იფიქრათ, ვახტანგა შალი თუ სიკვდილისას სვენია. იცი რას გეტყვი? ოკა წყალზე წყდება და ერთხელაც იქნება ეს ხუმრობა თავის ქალას აღხდის. ხელი! ახტან! აი ასე ახალგაზრდა ასაკში შეწყდა ამ მარჩულებრი არტისტის სიცოცხლე და მართლა დიდი დანაკლისი იყო და ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ვისაუბროთ და გავიხსენოთ ეს ადამიანები, რომელმაც ესეთი გაწირეს თავიანთი ბედნიერი ცხოვრება საკუთარი სამშობლოსათვის და აქვე ვერ დავასრულებთ გადაცემას, ასევე რო არ თქვათ, დღეს ბატონი ბიძინა კვერნაძის დაბადების დღე, იმედის დილაში საკმაოდ ვრცლად ვისაუბრეთ ბატონი ბიძინას შემოქმედებაზე და ყველა აღნიშნავს მის არაჩვეულებრივ მუსიკას, მის არაჩვეულებრივ იუმორს, მაგრამ ასევე ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ბატონ ბიძინას ქართულ თეატრსა და კინოს განვითარებისათვის, იმიტომ რომ მან არაჩვეულებრივი მუსიკა დაწერა, მიხელ თუმანიშვილის ჭინჭრაქათი დაწყებული, ვთქვათ, რობერტ სტურუას საბრალდებო დასკვნით დამთავრებული და დათა თუთაშხიესთვის შექმნილი მუსიკა, ეს არის მართლა შედევრი, რომელიც რაღაცა ქართულ ჰანგების, აი, ყველა მოკლე ნუსხაში და ათეულში შეიძლება შევიყვანოთ და ბიძინა კვერნაძე იყო რაღაცა განსაკუთრებული მოვლენა თავისი არისტოკრატულობით, თავისი საოცარი იუმორით, თავისი ღირსებით და თავისი დამოკიდებულებით იმ მოქალაქეობრივი პოზიციით, რომელიც ყოველთვის აოცებდა ყველას. ბიძინა არასოდეს ცუდად არ ჩაერეულა და არასოდეს ზედმეტის უფლება არ მიუცია საკუთარი თავისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ის მუსიკა მისი ყოველთვის ყოველთვის ყველა დიდი პოზიცია იყო ნამდვილად და მოусმინოთ რამდენიმე წამს სიამოვნებით. ამაზე უკეთეს დასასრული დღევანდელ გადაცემას ვერ ექნებოდა. არა, ვიდრე ეს მუსიკა და მადლობა ყველას, ვინც გვიყურეთ პირველის ნახევრიდან ამ დრომდე. ასეთი იყო დღევანდელი იმედის დღე. ჩვენ ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.